ლედი მეტრელიშვილი ჩვენი სტუმარი და ჩვენი გმირი. წყალშემოთავაზებ, წყალმთის მათვისა, მისი ცხოვრებაც სავსეა ენერგიით. წყალმთის 0% ბრომატით. არის სიახლე ჩვენი წყალმთის თავს, რომელიც არის ძალიან მასშტაბური და გლობალური და ძალიან მინდა რომ გაუზიაროთ ჩვენს მაყურებლებს. Coca-Cola Bottlers Georgia გვიზიარებს მასშტაბური მნიშვნელობის პარტნიორობას წყალმთის ბრენდს და საფეხბურთო კლუბ Paris Saint-Germain შორის. აი ცოტა ტაშის ხმა მინდა რომ ესმოდეს. წყალმთის და Paris Saint-Germain 4 წელი ერთად. მოკლედ გეგმებია როგორც ჩანს მთელი 4 წლის განმავლობაში. ეს წამოწყება კიდევ ერთხელ ნათელს ხდის Coca-Cola Bottlers Georgia-ს ერთგულებას ხელი შეუწყოს სპორტის და ცხოვრების ჯანსაღი წესის შეკავშირებას. მოკლედ აი ესეთი ამბები ჩვენი წყალმთის თავს და ახლა ამბები რომელსაც გაგვიზიარებს ლედი დაუბრუნდეთ მის ისტორიას. ლედი მე მგონი იმდენად რაღაცნაირად ძალიან დიდი რაღაცა გადალახე რომ არ გაგიჭირდება რომ ჩვენც მოგვუყე ხო ცოტა ამბები შენი ისტორიიდან დავიწყოთ თავიდან რამ შეგაწუხა მოკლედ ესე ვთქვათ. კივილმა პირველ რიგში როგორც ეს ოსტეოსარკომის უმეტეს შემთხვევებში იწყება ხოლმე საქმე გაართულა იმ ყველაფერმა, რომ მე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში დავმალე ეს ტკივილები და ცეკვას ვაგრძელებდი. ტკივილი როგორი? გამუდმებული ტკივილი, აი მოვლითით, მუდმივი ტკივილი კონკრეტულად არ ახასიათებდა პირობითად რაღაც პერიოდული გაძლიერება, არ ეწყვოს სისტემატიური მუდმივი ტკივილი ფეხის. და რა ადგილას იყო თქვენი ტკივილის ესე ვთქვათ ზონა? კოჭწყივის არეში დაიწყო. თქვენ თქვით დავმალეო, რამდენი ხანი მალავდით ამ ტკივილს? 6 თვე გავძალე. ანუ 6 თვე ტკივილდა და გავძალე, კი. ძალიან დედამე ძალიან შემთხვევით შეამჩნია, მეგონა ეძინა და თავისუფლება მივეცი რომ კოჭლობით გამევლო იმ მომენტში და თურმე არ ძინები. იმ დღესვე წავედით ექიმთან. და აი კურნალობის ესე ვთქვათ რა გზა იქნა შერჩეული? დავიწყეთ ქიმიოთერაპიით. შემდეგ იყო ოპერაცია, საკმაოდ რთული, მაგრამ იმ მომენტში გვეგონა რომ წარმატებულად დამთავრდა ეს ოპერაცია. შემდგომ იყო ისევ ქიმიოთერაპიები და რაღაც პერიოდი დაახლოებით 2 წელიწად ნახევარი ყველაფერი მიდიოდა კარგად, სანამ არ დამემართა რეციდივი, ანუ დაავადების განმეორება, ამ შემთხვევაში უკვე მუხბერძაყის არეში. ლედისთან 10 წელზე მეტი არის გასული და რეალურად 10 წლის მერე ითვლება ადამიანი გამოჯამრთელებულად, ანუ დაავადება აღარ არის. ლედი ესე გავიდა, კარგ ადგილას მივიდა უკვე. მაგრამ აი ეს 10 წელი ანუ იმიტომ არის რომ ანუ ახასიათებს, ანუ აბსოლუტურად მოწმენდილ წელზე შეიძლება ისევ დააბრუნდეს. რამდენიმე წლის შემდეგ ისევ დაიწყო ანალოგიური ტკივილები, უბრალოდ ამ ტკივილებს არ იწვევდა რაიმე ძალიან დიდი დატვირთვა, ანუ უბრალოდ სიარული, უბრალოდ უნივერსიტეტში წასვლა, მარტივი სიარული, იყო უკვე ჩემთვის ძალიან დიდი დისკომფორტის შემქმნელი და ვფიქრობდი უკვე გამეკეთებინა ამპუტაცია, ვიძიებდი ინფორმაციას. ჩემი რეკომენდაციაც. ანუ ვუხსნიდი რომ ბევრად კარგად იქნება, ანუ. აი, გიორგი ექიმის გარეთ დაასტურდა რომ ეს იყო სწორი და კარგი გადაწყვეტილება. რაღაცა დამშვიდობლები და თავდაჯერებულები გამოვედით უკვე კლინიკიდან, გვეგონა რომ ვიცოდით რომ სწორ გზაზე და სწორ ადგილას, სწორი გადაწყვეტილებით მისაღებად მივდიოდით და ეს რა ასაკში მოხდა? წელიწად ნახევრის წინ და თურქეთში მოხდა ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი მოხდა თურქეთში. დიმიტრი ძინძაძის ფონდის ხელმძღვანელი მეორე ჩემი ოჯახი მართლა ქალბატონი ეკა დამიკავშირდა, რომელმაც მოიძია ახალი კლინიკა მედიკალ პარკის სახით. და დამაკავშირა მათ ექიმებთან იმ კუთხით რომ ჩავსულიყავი და გაგვეკეთებინა ამპუტაცია და მათ შორის უკვე პროტეზირებაც იქ მომხდარიყო და უცხოეთში მკურნალობითაც ყველაზე მეტად რაც მე და ჩემს ოჯახს გვაკლდა ხოლმე იყო მხარდაჭერა. ანუ ქართული მხარდაჭერა. აი ეს გუნდი რომელიც ქართველი ადამიანების სახით გვხვდება ამ კლინიკაში პატარა საქართველოს წარმოადგენენ თურქეთში და ოპერაციაზე როცა შევდიოდი ანუ იმის შიში არ მქონია რომ ჩემი მშობლები ანუ ამ ემოციურ წნეხში მარტო იქნებოდნენ, იმიტომ რომ ყოველთვის მუდმივად იქ ყოფნის დროს გვერდით ყვავდნენ ეს ადამიანები. ცალკე ოპერაცია თავად შედიოდა და მშობლების ემოციებს განიცდიდა როგორც ჩანს უკვე. ხო, ანუ ამ შემთხვევაში
საქართველოში თურქეთზე გადაწყვეტილება მივიღეთ, იმიტომ რომ ეს ეგზოპროტეზი, გარეგანი იმპლანტი, რაც ტარდებოდა თან მაშინ იმ პერიოდში, საქართველოში არ ქონდა იმ ხარისხის და მე შემდგომ ამ ეგზოპროტეზს სჭირდება ექსპლუატაცია, რემონტი, შეცვლა, ასე შემდეგ. ამიტომ სჭირდებოდა ადგილი, სადაც იქნებოდა ხარისხიანი ეგზოპროტეზი და მანძილი უნდა ყოფილიყო მოკლე. საქართველოს დისტანციით, იმიტომ რომ ლოჯისტიკურად უნდა ყოფილიყო კარგი სამართავი. თუმცა ეს იმპლანტი ახლა რაც ლედის უკენია, ეს კომპანია საბედნიეროდ შემოვიდა ჩვენთანაც და ამ დეტალების და იმის უკვე თბილისში შეიძლება. რემონტით შეიძლება თბილისში მათ შორის გარდა ხელმისაწვდომობის. ახლა როგორი შედეგი გაქვს ლედი მოგვიყევით? მე მგონია რომ ცხოვრება დავიწყე მაგ გადაწყვეტილების მერე. ყველაფერს ვაკეთებ რაც მინდა. რაც ყველაზე მეტად მაკლდა იყო ფიზიკური დატვირთვა და აქტივობა, იმიტომ რომ ბავშვილად იყო სასოჩერდებოდა ხოლმე მოუსვენარ ცელქ ადამიანთან, რომელიც სულ მოძრაობაში იყო და ახლა ასე დაუბრუნდი პატარა ლედის ცხოვრებას. პირველად მაქვს სამსახური, სადაც დავდივარ და დისტანციურად არ მუშაობ და ესეც ერთ-ერთი მიღწევაა ჩემთვის. დავკავდი სპორტით და სპორტული აქტივობებით. ჩემპიონობას აპირებს. რაში? პარასპორტი და რომელი მიმართულება? წოლჭიმი. ეგ რომელია? Powerlifting-ი. წოლჭიმია ეგა? იცით რა არის ლედი, აი გისმენთ. ალბათ ჩვენ მაყურებლებსაც უჩდება ეს რაღაცა განცდა, თქვენი სიმშვიდე, თქვენი რაღაცა აი ეს ხედვა, თან ისეთი პატარა გოგოსგან, რომელიც 9 წლის იყო და ამდენი ხანი იყო ბრძოლაში, რაღაცა არ ვიცი, გასაოცარია და გამაოგნებელიც არის. როგორ მოახერხეთ ეს? დედა, სულ ვამბობ ხოლმე, რომ სიძლიერე რომ ყოფილიყო ადამიანი, აუცილებლად იქნებოდა დედა ჩემი. აქვს უნარი, რომ აიღოს პრობლემა, დაანაწევროს, მოგიგვაროს და რაღაცნაირად კომფორტის ზონა დაგიბრუნოს. მამამაც ჩვენთან ერთად გაიარა ყველა პროცესი, რა თქმა უნდა, მაგრამ დედა ყოველთვის იყო ჩვენს ოჯახში რაღაცნაირი მთავარი პერსონა და მომოძრავებელი ძალა და ყოველთვის მინდოდა რომ მისთვის მიმებაძა განსაკუთრებით სიძლიერის კუთხით. შორის ვიტყვი, მისმა საქციელმა გააბედინა სხვა პაციენტსაც, ჩემსაც, რომელსაც ასევე ვეხვეწებოდი, რომ უნდა გააკეთო, ის ბიჭი არის რა და ამის შემხედვარე ლედის და ისიც ფანტასტიკურად გზობს დავს. ხო, საოცარი ისტორია, ზოგადად საოცარი ადამიანი გამოდგა ლედი. რაღაცა ერთია რომ გავეცანი ისტორიას და მეორეა პირადად როგორი შთაბეჭდილება დატოვა, ალბათ იგივე გავრცელდა მაყურებელზეც. მან თავისი ძალა იპოვა დედისგან, თუმცა ახლა მისგან შეიძლება ძალიან ბევრმა, როგორც შენმა კიდევ ერთმა პაციენტმა იპოვოს იმის ძალა, რომ რაღაცა ესეთი დაუსრულებლად ხანგრძლივი და ესეთი რთული, მით უფრო ბავშვთა ასაკს ასე ვთქვათ, დართული, ასეთი პრობლემები, რომ რაღაცნაირად ჯანსაღად მოაგვარო. და ალბათ ექიმებიც ძალიან გადამწყვეტად მნიშვნელოვანია თავისთავად, მაგრამ ალბათ დამოკიდებულება არის ძალიან მნიშვნელოვანი და საოცრება, პირდაპირ ცრემლები ჩამდის პირში. გავაგრძელოთ ეს საუბარი, ასე ვთქვათ, და ხდება ესე და ფაქტია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ხშირად აკითხავენ ხოლმე თურქეთს საკუთარი დიაგნოზისა თუ დიაგნოზთან დამშვიდობების მიზნით. ამ დიაგნოზის გაგების შემდეგ უამრავი ოჯახი, ვისაც ეს დიაგნოზი შეეხო, ალბათ პანიკაში ვარდება, ხო, შესაბამისად და უამრავი შოკია. ხო, შოკი და ამ ესე ვთქვათ, სხვადასხვა აზრის მოსმენა არის უმნიშვნელოვანესი და ჩვენ ძალიან კარგია რომ ესეთი სამედიცინო ტურიზმი არსებობს, რომ აი ნამდვილად იძლევა ამის საშუალებას, რომ ადამიანი დაკვალიანდეს და თქვათ მიიღოს სხვა ალტერნატიული აზრი. მოისმინოს მეზობელ ქვეყანაში, ხო? და პირდაპირ გეტყვით, რომ რაც შეეხება ოსტეოსარკომას, იუინგის სარკომას და ამ შემდეგ, აბსოლუტურად ყველა თანამედროვე თუ რამე არსებობს, იმპლანტის სახით, ქირურგიული სახით, ქიმიოთერაპიის სახით და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის საქართველოში. ეს არის ოჯახის სურვილი, პირადი, რომ დაუშვათ, უნდა რომ წავიდეს. აქვე დავამატებ, რომ სხვადასხვა ქიმიოთერაპია და საბოლოო გამარჯვებაც საქართველოში
შექმნილი პროტოკოლი და მკურნალობით მივიღე. ოსტეოსარკომა არის, ხო, ლედის დიაგნოზით და რა ხასიათი აქვს ამ დაავადებას? მოგეთ ეს არის ძალიან იშვიათი დაავადება. ყველას წარმონაქმნის ზოგადად რაც ორგანიზმში გვაქვს, იმის 1% არის ძვლის წარმონაქმნები. კარგი. და აი ამ 1%-ის 1% არის ოსტეოსარკომა. საქართველოში 3 მილიონ მოსახლეზე რო დავთვალოთ, წელიწადში იქნება 3 შემთხვევა. მშობლებისთვის ვიტყვი, რომ ახასიათებს მუდმივი პროგრესირებადი ტკივილი. ანუ ეს არის ახალგაზრდული, ასე ხო, ვთქვათ. ეს ხდება თინეიჯერებიდან, ანუ აი 7 წლიდან 18 წლამდე, ეს არის კლასიკური, ესე ვთქვათ, ოსტეოსარკომა, როდესაც ჩვენ სწრაფად ვიზრდებით. მშობლებმა უნდა მიაქციონ ყურადღებას მუდმივ პროგრესირებად ტკივილს და დეფორმაციის გაჩენა. აი რაღაც მუხლი აი სივდება. ლედი, ყოფილი პაციენტის გამოცდილებიდან რა შეგიძლია რომ გაუზიარო ჩვენს მაყურებელს? რადგანაც ეს დაავადება ზუსტად პატარა ასაკიდან იწყება. პირველ რიგში ბავშვებს ვურჩევდი, რომ არ დამალონ თავიანთი პრობლემები, იმიტომ რომ თურმე პრობლემის დამალვა საერთოდ არ იცავს ჩვენ მშობლებს ნერვიულობისგან, ვერ ვუფრთხილდებით ამ გადაწყვეტილებით მათ. გთხოვდით, რომ თქვენს ჯანმრთელობას მიაქციეთ ყველაზე დიდი ყურადღება, რადგან ამაზე მეტად მნიშვნელოვანი რამ არ გაგვაჩნია ადამიანებს და იმ ადამიანებს, რომლებიც ახლა გადიან ამ გზას, უსურვებ, რომ აიღონ თავიანთ თავზე პასუხისმგებლობა, განბედაობა, ბრძოლის უნარიანობა მოიკრიბონ, იმიტომ რომ არის კარგი მკურნალობის შესაძლებლობა და რეალურად ერთი გადაწყვეტილება უკვე მისაღები არის მათი განწყობიდან. ანუ ერთი გადაწყვეტილება, რომ თქვენ გახდეთ ბრძოლის უნარიანები, რომ აი ამ ყველაფერ კარგთან ერთად, რაც როგორც განვითარდა სამედიცინო ინდუსტრია, ჩვენი ემოციური კუთხით შევუწყოთ ხელი, რომ საბოლოოდ კარგ შედეგამდე მივიდეთ. ლედი, მადლობა ასეთი მაგალითისთვის. მოწვევთ. ნამდვილად მონუსხულები და შეყვარებულები ვართ შენზე, ასე დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ რომ ამ თემას დავუხსნათ ეთერი.